გვარდია ხვაგზელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ გვიყურებთ და მსურს წარმოგიდგინოთ აი ახლა ჩვენი გადაცემის რიგით მეორე სტუმარი, ეს გახლავთ ქალბატონი, უამრავი სიმღერის ავტორი, კომპოზიტორი და შემსრულებელი მარიამ ცქვიტინიძე. მარიამ, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. მოგესალმებით, თაკო, მივესალმები სრულიად საქართველოს ჩემოულამაზესო. მადლობა. და მიხარია, რომ დღეს აქ ვარ, დღეს და ემიგრანტებს მივესალმო თაკო, ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს, ბევრი ემიგრანტი გვიყურებს. და გვითხარი ახლა, როდის ყავი ბოლოს ჩემთან სტუმრად, რაღაც საკმაოდ დიდ დრო გავიდა ხოლმე სია, ხო? პანდემია იყო ახალი დაწყებული, თუ არ ვცდები. როგორ გავიარეთ აი ეს პანდემიის პერიოდი, მოდი გითხარი. ვერ გეტყვი რომ მარტივად გავიარე პანდემიის პერიოდი, სირთულები იყო რა თქმა უნდა, მაგრამ მე მაინც ისე ძალიან არ გამიჭირდა როგორც სხვებს, იმიტომ რომ სისტემატურად მუშაობდი ახალ სიმღერებზე, ვცდილობდი პროგრეს განვითარებას და ყოველთვის ესე ვარ. ძირითადად აი ეს ბოლო პერიოდი ახლა ერთ-ერთს მიღმაც აღნიშნე, სულ რაღაცა პატრიოტიზმი ხო, ჩქეფშენში და რატო აი რამ გამოიწვია, ხო არა, ნუ ეს ხუმრობა არ არის, ალბათ ის არის რომ აი ეს გამორჩეულად არის ის ქართულ ესტრადაზე რამოდენიმე ადამიანი, ვისაც ვინც პატრიოტია და მსგავსი ასე ვთქვათ პატრიოტის თემაზე შექმნილი სიმღერები უფრო მეტია მის რეპერტუარში, ვიდრე საცივარულო. ფიქრობ, რომ ყველა ქართველს უყვარს საქართველოს, საზრებს გარეთ იქნება თუ საქართველოში არ აქვს მნიშვნელობა. ყველა ფიქრობს, რომ საქართველო აუცილებლად გამთლიანდება, იქნება ერთიანი და არა მარტო ჩვენ მიწა-წყალს დავებრუნებთ, ასევე მდგომარეობაც გაუმჯობესდება ქვეყანაში, რაც დღევანდელობაში არის. ანუ შესაბამისად შენი საუბრი და გამომდინარე არასდროს არ გიფიქრია საქართველოდან წასვლაზე, ხო? ანუ საქართველოდან წასვლაზე არ მიფიქრია. ემიგრანტობაზე, მოდი ასე ვთქვათ. თუმცა მიყვარს ტურიზმი. კონცერტები და კი რა თქმა უნდა. გასა ბოლოს იყო რაიმე კონცერტი თუნდაც რომელიც აი ამ პანდემიიდან გამომდინარე გადაიდო, დაგეგმილი აი ამ სოლო კონცერტი მქონდა დაგეგმილი და გადაიდო სწორედ მაგიტომ. ძალიან რთული პერიოდი იყო, თან ჩემი დაბადების დღეს დაემთხო 26-26 წლის გავხდი აპრილს და მაგ დროს დაიწყო ზუსტად ყველაზე რთული პერიოდი და ფიქრობ რომ წელს გამოსწორდება ეს ყველა. წელს გადაიხდი ხო დაბადების დღეს რესტორანში? ასე ვფიქრობ რომ აუცილებლად აღნიშნავდა, კი, ანუ აღნიშნოს უფრო უწოდებდი. კარგი, აი ამ პანდემიის პერიოდში რა სიმღერებზე მუშაობდი? მე სისტემატურად ვწერ სიმღერებს, ანუ ყოველთვის ჩემი მსმენელებისთვის ახალი რეპერტუარი მაქვს და მუშაობდი ძალიან ბევრ ახალ სიმღერაზე, თუმცა ყოველას პრემიერა რა თქმა უნდა ვერ ხერხდება ხოლმე ეს ერთდროულად, ეტაპობრივად იქნება რადიო არ დაიდარდოს. და როგორ არჩევ ხოლმე, აი რამოდენიმე სიმღერა რომ გაქვს დაგროვილი, ანუ ყველაზე მეტად რომელიც მოგწონს თუ თემატურობიდან გამომდინარე? ანუ უფრო თემატურობიდან გამომდინარე, ყველა სიმღერა ჩემთვის მისაღებია, ჩემ სულთან და გულთან ახლოს არის. შენც ძალიან კარგად მღერი და ეს ყველაფერი იცი, იმიტომ რომ ითავისებ ამ ყველაფერს და უფრო მეტად ანუ რომელიც ყველაზე ახალია აქედან გამომდინარე. მე მაგალითად ცევდა მიყვარს, ანუ პატრიოტულ სიმღერაზე რა გითხრა, ანუ პატრიოტი ვარ, მაგრამ ისეთი პატრიოტული სიმღერა ნამდვილად არ მაქვს რეპერტუარში. კი და კი, უფრო სიყვარული და თან ცევდას ვაწვევი. ცევდას აწვევი, თუმცა შენი სიმღერები მე ყველა მაქვს მოსმენელი და ძალიან მომწონს და შესაბამისად შენ გულის თქმას და შენს ტკივილს იქნება თუ სიხარულს გამოხატავ. ხო, ზოგადად ალბათ კი, ბატონო, ხელოვანი ადამიანი მღერის იმაზე, რაზეც ემღერება, ხო, მასია. ანუ ალბომზე ვფიქრობთ ახლა, როგორც აღნიშნე, მიუხედავთ კოვიდისა, ანუ ფაქტიურად ამ პერიოდმა შეგიძღო კიდე ცხელი ის, რომ რაღაცა ბევრი შექმნილიყო შენს რეპერტუარში და რამდენ სიმღერაზეა საუბარი და თუ აპირებ იგივე ალბომის სახით გამოსცე? ანუ 200-მდე სიმღერა მაქვს ჩაწერილი. ასევე საქართველოში ძალიან ბევრი ცნობილი მომღერლები მღერიან ჩემს სიმღერებს, ანუ ეს იქნება უძრაობა ქალაქში, ანუ ჩემი საავტორო სიმღერა, აფხაზი ვარ თუ ასე, შემდეგ ძალიან ბევრი სიმღერები. თუმცა მე არ მიყვარს ხოლმე ჩემს შემოქმედებაზე ხაზგასმა და თუ მე რას წერ, როგორ წერ, ეს მსმენელმა უნდა შეაფასოს და მე დღევანდელობამდე თუ მოვედი მსმენელების სიყვარული და თანადგომით მოვედი. ძალიან ბევრი სიმღერა არის ამ ეტაპზე, რაც
მუშაობდა სტუდია საქართველოს მიერ, ასევე ზე სტუდიოს მიერ. ზაზა გოჩიტაშვილს მოვიკითხავ, ძალიან დიდი სიყვარულით, უმაგრესი ადამიანია, ასევე პროფესიონალი თავისი საქმე. ეს იგი ზაზა მოიცალა, რომ 200 სიმღერა გაქვს. ზაზა მეტაპობრიოდა, აი ბავშვობიდან მოყოლებული, იცლიდა და ასევე სხვებისთვისაც იცლის, რომ ჩემი სიმღერები ჩააწერინოს კი, ასევე სხვადასხვა სტუდიებში. აი ერთ-ერთი ბოლო ნამუშევარი სკვისის შესრულებით, რამოდენიმე უფრო სწორედ რომ ძალიან ბევრი, აი ხა აღნიშნავდი წაღანძრაობა ქალაქის სიმღერა, ძალიან ბევრი ცნობილი მომღერლები მღერიან და საქართველოს შეიძლება ესე ითქვას. კარგი და შენი რეპერტუარიდან რომელ სიმღერას არჩევს მსმენელი? იგივე Facebook გვერდზე ალბათ გიკავშირდებიან. აი ყველაზე დიდ გამოხმაურება რომელ სიმღერას აქვს შენს რეპერტუარში? ხო არის რაღაც სიმღერა რომელსაც იგივე კონცერტზე ითხოვენ რომ ხელახლა შეასრულო? აფხაზეთის საქართველო არის, რომელიც რადიო არ დაიდანოს, ექსკლუზივია. აფხაზია როცა ქალაქში თავისთავად, ჩემოფერიაც, რომელიც თქვენი ექსკლუზივია. აი ესე ძალიან ბევრი სიმღერა მაგცინდება განშორების წამებით. წამები, ხო. ეს არის მეგონით რიგის პირველი სიმღერა, რომელიც ჩვენ სტალღაზე გაჟღერდა. თუმე არ ვწდები. ეს იყო განშორების წამები. აი, ჩვენ ფერია იყო, რომელიც შეშურდა და თუმცა რადიო დუეტში. ხო, ანუ განშორების წამები ჩემს გადაცემაში დაპრემიერდა, ხო, ესე იგი ზუსტად მახსოვს და უფრო აიტაცა მსმენელმა. ალბათ მაგიტო. უფრო მეტად მოიწონოს, ალბათ სიყვარულზე აგანსტაზე, ხო, ანუ სიყვარულზე არის. ანუ გამოხატავს ადამიანს, ანუ ადამიანის შინაგან სამყაროს. და იმ ყველა დროს, ანუ იანვარმა ამირია ფიქრები, თებერვალმა ჩამომთვა ცრემლება და ანუ წელიწადის დროებზეც არის, თვეებზეც არის და თუ რას ნიშნავს სიყვარული, რომ ეს სამყაროც არ მინდა უშენო და ამას გამოხატავს, არც ეს სამყარო და არც სხვაზე ფიქრები. Ну, ეს პატრიოტული სიმღერები გასაგებია ხა, ვისაც ეძღვნება სამშობლოს, პატრიოტიზმს და ყველას, ვისაც უყვარს ჩვენი საქართველო და საყვარელ სიმღერებს რაც შეეხება, არის კონკრეტულად ვინმესთვის იქმნება ხოლმე, თუ უბრალოდ ხუების ისტორიები და მე არ მიყვარ ჩემ პირადზე საუბარი, ანუ პირადი, იმიტომ ქვია, რომ არის პირადი და რა თქმა უნდა, თავის დროზე ყველა ის პასუხი, ეს პასუხი ყველა ამას პასუხობ. პირადი არის პირადი, გასაგებია. ანუ ყველა შესაძლებელია მას პასუხობს, მაგრამ მე იმიტომ არ მიყვარს, რომ მე განხილვის თემა ხდება. მოდი, ნუ დავასახელებ, მაგრამ ეძღვნება ვინმე კონკრეტულ ადამიანებს, როცა იწერება ხოლმე, ხო? ხო, ალბათ როცა გზნობდა, როცა გიყვარს, ალბათ უფრო მეტად სწორედ მაგ პერიოდში იწერება, ეს გზნობიარე სიმღერები, ხო? სასიყვარულო სიმღერები. კი, მეტად ცხოვრებისეული გამოცდილებიდან გამომდინარე და შენი ხედვიდან გამომდინარე, თუ რას ნიშნავს სიყვარული. ასევე პატრიოტიზმსაც ეხება, თუ რას გრძნობ სამშობლოს მიმართ და შენი შინაგანი სამყარო გამოიხატება შენ შემოქმედებაში. გასაგებია. დღეს რომელ სიმღერას დავაპრემიერებთ, მონდი ეგეც გვითხარი და შემდეგ ყველ ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, თუ კი მზად არის. დავაპრემიერებთ საქართველოს ბუნებას, რომელიც საქართველოს ყველა კუთხეს მოიცავს. ძალიან მინდა, რომ საქართველოს ყველა კუთხე ვნახო. იმიტომ რომ ამ სიმღერაში გამოიხატება სწორედ ეს, ასევე გამოიხატება ძალიან ცნობილი, ანუ წარმატებული შემოქმედი ადამიანებიც, ასევე პოეზიის თვალსაზრისით ვაჟა გალაქტიონი, ილია აკაკი, ტერენტი და ლადო და მირზადა, რომელიც ფილმს საქართველოს მიცის თავისი გენიალური შემოქმედებით და ეს სიმღერა ასახავს ჩემხედვას საქართველოს სამშობლოს მიმართ, ასევე ძალიან ნიჭიერი და გამორჩეული პოეტების და ადამიანების მიმართ. ახლა მოდი ვისაუბროთ ორი ოდე სიტყვით სამომავლო გეგმებზე, სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, ხო? სამომავლო გეგმები. მოდი ახალი სიმღერები. სანამ სამომავლო გეგმებს დავიწყებ, ძალიან მოკლედ ვიტყვი, მოვიკითხავ აქედან ჩემთვის ძალიან ძვირფას ადამიანს, შაკო ხაუმიას, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ამაში მეხმარება და ძალიან მაგარი ადამიანია. ასევე მოვიკითხავ ჩემს წარმატებულ სტუდენტს, რომელიც ახლა მხურავს უკვე სტუდია საქართველოს ვოკალის განხრით, ელენე ზანდოვას. ხო, მოდი ორი ოდე სიტყვი ჩვენ სტუდიაზეც ვისაუბროთ, გვითხარი სად მდებარეობს და ზოგადად აი ამ პანდემიდა გამომდინარე იყო პაუზა სტუდიაში, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი? იყო რაღაც პერიოდი პაუზა, შემდეგ უკვე განვაახლეთ სწავლება სტუდია საქართველოს, სტუდია ჯორჯია, რომელიც ამჟამად მეჩავება მხოლოდ და მხოლოდ, სტუდიის ხელმძღვანელი ვარ მე, ასევე არიან პედაგოგები, ძალიან ნიჭიერი პედაგოგები, სხვები ყავს, პედაგოგები სხვები ყავს და რა თქმა უნდა მასტერკლასებს ჩემთან გადიან, უკვე ბოლოსკენ ალბათ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ანუ სასცენო მეტყველება, თეატრალური მინდია კიტიაშვილს მოვიკითხო, მსახიობს გამორჩეულს, წარმატებულს ძალიან. ასევე ბაჩომაის როლს მოვიკითხავ გიტარაზე. სადებარეობს?
ვარკეთილის ზემო პლატო, ზე სტუდიო, სადაც მდებარეობთ, სტუდიოსთან ერთიანდებით, რა თქმა უნდა, და მანდვი არის, ამიტომ ძალიან მარტივად მისაგნები არის და შემდეგი წლიდან უკვე საბურთალოს ფილიალი იქნება, განხილული არის სამჟამად და მიხსნება. და რა ასაკის ბავშვებს შეუძლიათ მოვიდნენ? ასაკი არის შეუზღუდავი, 3 წლიდან გამორჩეული თაობის მიღება ხდება და ზოგადად ჩვენ სტუდიაში ხდება მხოლოდ გამორჩეული თაობის მიღება, იმიტომ რომ აქ ყოველას ვისაც უნდა დაუშვათ სიმღერა, ესე არ ხდება, უნდა ქონდეს მონაცემი შესაბამისად და იმის მიხედვით ხდება განხილვა. ხო, ანუ შეიძლება რომ მონაცემი არ ქონდეს და მაინც არა. სხვათა შორის შეიძლება მე როგორც ვატყობ დღევანდელობაში, უბრალოდ არ დავასახელე. მშობლებს უნდოდეთ, ანუ ხო? კი, მშობლების სურვილი იყოს, ანუ უნდოდეთ რომ მუსიკას მიყვეს და მიღება ხდება დღევანდელობაში, როგორც ხდება თაკვალბათ იცი? ინსტრუმენტების გასაგები და ინსტრუმენტების შესწავლა თუ ხდება და ძირითადად რა ჟანრში ამზადებთ ბავშვებს, ანუ ქართული სიმღერები, რა თქმა უნდა, უპირველესია სტუდია საქართველოს ასახავს ჯერ ქართულ ღირებულებებს, ქართულ ენას, რაც არის უპირველესი, რომ დღევანდელობაში არ დაიკარგოს, უცხოენოვანი სიმღერები, ყველანაირი ქავერები, რა თქმა უნდა, ასევე ვოკალი, ხმის ტემბრალური დამუშავება, სტუდიური მუშაობა, ფოლკლორული განხრა, ანუ ფანდური იქნება ეს კლასიკური წყობა, ხალხური წყობა, თუ ასე ყველაფერს მოიცავს, სალამური და ასე შემდეგ. ასევე არის გიტარა, ფორტეპიანო, რაც არის უმთავრესი ჩემი მოსაზრებით, რომ მუსიკოსმა უპირველესად იცოდეს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ინსტრუმენტი მაინც უნდა იცოდეს, მე ზე ვფიქრობ მუსიკოსმა. ერთ-ერთი ინსტრუმენტი უნდა იცოდეს, კი, მაგრამ რატომღაც ფორტეპიანოს გამოვყოფ ამ მხრივ, რადგან მე ფორტეპიანოდან დავიწყე თავიდან მიყოლა და როგორც მუსიკოსი და სმენელი, როგორც სმენელები, როგორც აღნიშნავენ კომპოზიტორი, იმიტომ რომ მე ჩემ თავს არ უწოდებ ხოლმე, მაინც რასაც არ უნდა უქმნიდე, მთავარია რომ ხალხმა გაღიაროს და ნუ ალბათ დროსთან ერთად მოდის კომპოზიტორობა, როცა რეპერტუარში გაქვს შენი საავტორო სიმღერები. კი, კი, კი. ხალხის სიყვარულია უპირველესი. ბევრს ავიწყდება რომ ხალხის სიყვარულია უმთავრესი სამწუხაროდ, იმიტომ რომ დღევანდელობაში მე თუ მარიამ ცხვიტინიძე ვარ, ვარ ხალხის სიყვარული და ჩემ შემოქმედებას აფასებენ შესაბამისად. კი, როგორ სახით გამოხატავენ ხოლმე? ძალიან დიდ სიყვარულს გრძნობ არა მარტო ფეიჯზე, თაკო როგორ ჩვენ წერენ ხოლმე, ანუ ესე ვფიქრობ რომ წერ ძალიან ბევრი ადამიანები. მოსწონთ ჩემი შემოქმედება, უყვარვარ და ეს გაზრდა ადამიანობა. ეს გაზრდა, ხო, მთავარი მე ვფიქრობ რომ ადამიანობა და შემდეგ უკვე ვინ რა მუსიკას ქნის, ვინ რა ზმღერის, იმიტომ რომ ზოგადად კოლეგიალობა არ უნდა დაიკარგოს დღევანდელ ცხოვრებაში, ამ სფეროში, არა მარტო ამ სფეროზე მაქვს საუბარი. ქართველებს უნდა გვიხაროდეს ერთმანეთის წარმატება, წინსვლა და ერთმანეთს უნდა დაუდგეთ გვერდში, ხო, ალბათ ამეთანხმები. ქართველი ქართველს უნდა დაუდგეს აუცილებლად გვერდში და აუცილებლად ნიჭი უნდა აღიარონ და პირიქით არ უნდა ხდებოდეს ერთმანეთში შუღლი და რაიმე გაუგებრობა. მე ხშირად მქონია მომენტი ჩემს საავტორო ნამუშევრებსაც, რომ ძალიან გული დამწყვეტია, რომ შეიძლება შენი არ არის მარიამ და გული დამწყვეტია, იმიტომ რომ მე მთელი ცხოვრება მუსიკით ცხოვრობ, ბავშვობიდან მოყოლებული მივყევი და ყველაფერი სამართლიანობის თვალსაზრისით მტკიცდება და შემდეგ უკვე იმ ადამიანებთან, ვინც ამას გეუბნება. ნუ არის ახლა რაღაც გარკვეული სიმღერები, რომელიც შეიძლება გახსენებდეს რაღაც სიმღერას, ანუ შესაძლებელია, კი. დღეს სოფლიო მასშტაბით არის უკვე პრობლემა ახალი სიმღერის შექმნის შესაბამისად, რაღაცა სიმღერა შეიძლება რაღაცა ვიანს გავსოთ. სიმღერას მე ესე ვთვლი, ცოტა უხეშად გამომივა, მაგრამ თვითონ რო ვერ ქმნიან, ან თუნდაც ვერ ასრულებენ შესაბამისად. ეხლა ყველა კომპოზიტორი ხო ვერ იქნება, მე მაგასთან არ ვწერ სიმღერებს. შესრულების მანერითაც გულისხმობთ, აკო აი თუნდაც შენზე იცი რა არის, გამოხატავენ იმ საკითხს. არა ხო, მაგრამ ყველა თავისი ტემბრი აქვს, ყველა თავისი სტილი აქვს და ვინც როგორ არ უნდა ასრულებს, მე ვფიქრობ აქვს უფლება იმისა რომ იმღეროს და ჩვენ მათ წარმატებები უსურვოთ. აქვს უფლება, თუმცა განწყობა არის, მე ვფიქრობ ამ სფეროში ყველაზე კარგი. ჩემთვის აი წეღანაც აღნიშნე, ძალიან გაფასებთქო. მთავარია შინაგანი სამყაროდან როგორ გადმოსცემ შენს ანუ როდესაც მღერი, უნდა ასახო შენი შინაგანი სამყარო. უპირველესად შენ ასახავ ამ სიმღერაში, როგორც მომღერალი. დიდი მადლობა. არა, დიდი მადლობა. და კი, აღნიშნავთ იმას, რომ თუმცა ყველას ვერ მოვეწონებით, ხომ ასეა? ვერც მე, ვერც ჩვენ და ვერც სხვა. ვისაც მენა აქვს, ვისაც გემოვნება აქვს, ფიქრობ, რომ აუცილებლად მოეწონებით. კარგი. და ასევე ჩემსაც მოსვიტყვი ძალიან მოკლედ, ჩემი მოკლე ლექსით. მე მაგალითად აი ესე მოკლედ შემოვიფარგლები, რომ ცოცხლობ და მიყვები ცხოვრება სიმართლით, წამია გამოცდა ღმერთამდე სავალი. სიყვარულს დავტოვებ, სიმღერად დავრჩები, ერთგული გადარჩი არ არის მარტივი. სიყალბე ღალატი ტყუილი გავრიყოთ. გავუყოთ რწმენისკენ მიმავალ სინათლეს, ცუდ დღეებს წარსულში დავტოვებ დღეიდან, იმედი გულიდან სულამდე მიაღწევს. დამაფასებენ და ხვალიდან იტყვიან,
სიკეთით უვლია ყველგან და ყოველთვის. მე ბევრის დაკარგვა ათასჯერ მიცდია, მაგრამ სიყვარულით თავმდაბლად მივედი. ვაფასებს სინანულს, ვამართლებს სიყვარულს. მიუყვები იმათ, ვინ ჩემს გრძნობებს აფასებს. შეცდომებს ვინანებ, აღარ განვაახლებ გულს შერა ხვალიდან მზე გამოანათებს. მიყვარხარ ძალიან. ბრავო. როდი შეიქმნა ეს ლექსი? სპეციალურად დღევანდელი გადაცემის ხომ არ შეიქმნა? ახალია, ანუ? ახალი არის. ჩემი ხედვიდან გამომდინარე შეიქმნა დღევანდელობასთან დაკავშირებით. ბევრ ამაზე გული მწყდება, ბევრ ამაზე არ მწყდება გული. მიუხედავად იმისა, აქვს წყდება თუ არა გული, მე ვფიქრობ, რომ დადებით უნდა გავცეთ. პოზიტივი უნდა გავცეთ და ერთმანეთს ბევრი წარმატებები უნდა გავცეთ. სწორედ ამიტომ ვარაქრო პოზიტივს გავცემ და გაიხარე, მე მინდა წარმატებები გისურვო და მშვენიერი ლექსი და სიმღერა საქართველოს ბუნება. აი ამ სიმღერაზე გითხარი. საქართველოს ბუნება. შენ აღნიშნე რომ გინდა რომ თითოეული კუთხე მოიარო ხომ ასე ანუ საუბარი ხო არისო იმაზე რომ პლუს ვიდეო რგოლის გადაღება მოხდეს ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება შესაძლებელია მოხდეს ამ სიმღერაზე თუმცა სამომავლოდ ვიდეო რგოლის გადაღებას გეგმავ აპრილში იქნება თქვენი ექსკლუზივი სიმღერა ოცნება და სიყვოცნება თუ სიყვარული და ამ სიმღერაზე დაბადების დღისთვის ხო როგორ შეგხვდა იძულება ესე თქოს და ამ სიმღერაზე ვფიქრობ კლიპის გადაღებას შეუძლებელია ყველა სიმღერაზე კლიპი გადაიღო ესე უთვლი და ამიტომ ხო ეგ თავისთავად უბრალოდ ჩვენ ისე აღნიშნე თავიდან გადაცემის საწყის რომ დიდი სურვილი მაქვს რომ აი ამ სიმღერით მოვიარო თითოეული კუთხე რომ რატომღაც დამჩა ისეთი შტაბიშტილება რომ ეს სიმღერა პლუს გინდოდა რომ რაღაცა თავისებური ვიდეო რგოლი ქონოდა თუმცა ესე იგი აპრილში გვესტუმრები ახალი სიმღერით უკვე წინას არ დავაანონსე შეიძლება ითქვას სავარაუდოდ ალბათ ჩვენი დაბადების დღისთვის როგორც აღნიშნე ნე აპრილში გაქონდა და გაზაფხული. და სიმღერაც გაზაფხულზე იქნება. ხო, იქნება გაზაფხულზე სიყვარულზე და სწორედ იმ სიმღერაზე იგეგმება ესე იგი კლიპის გადაღება. რა შეეხება საქართველოს ბუნებას, მუსიკა ტექსტი გეკუთვნის შენ. ზე სტუდიოში ჩაიწერა ზაზე გოჩიტაშვილთან. გოჩიტაშვილთან ჩაიწერა სტუდია საქართველოსთან ასევე, ანუ სტუდია საქართველოსთან ზაზე გოჩიტაშვილი თანამშრომლობს ერთმანეთთან და აა შენი საბავშვო სტუდია და პლუს ზე სტუდია. არა მარტო საბავშვო ზოგადად ასეკე შეუზღუდავი, ანუ ხმის ჩამწერის თემაც არის და ასევე ხმის შემ ანუ შემსწავლელი სტუდენტებისთვის, მოსწავლეებისთვის და და ვისაც აქვს ნიჭი. მუსიკა და აქვს ნიჭი. მადლობა მომწანებისთვის, ლაივისთვის, ლექსისთვის, ახალი სიმღერისთვის და მე წარმატებებს გისურვებ. ბევრი ახალი საინტერესო პროექტი 2021 წელს, არა კოვიდი და ბევრი კონცერტი. მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული. კი ბატონო. მადლობა მარიამ ცქვიტინიძე, ახალი სიმღერა ჩვენს ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, საქართველოს ბუნება მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ.